მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის GT Channel-ი. დღეს მინდა შემოგთავაზეთ ჩემ სახლზე პატარა სიახლე, ხოლო ეს სიახლე არის გათამაშებები. ჯერჯერობით დაგეგმილი მაქვს სამი გათამაშება, ანუ იქნება სამი ცალ-ცალკე ვიდეო უახლოეს მომავალში. ყველა ვიდეოს ში გათამაშდება სხვადასხვა ნივთები და ვნახოთ რა ნივთები გათამაშდება. პირველ რიგში გათამაშდება ორი ცალი cardboard-ი, ალბათ ყველამ კარგად იცით ეს რა არის. საკმაოდ კარგი ხარისხის მასალისგან არის გამზადებული, ანუ თავის ფასიდან გამომდინარე, ორი ცალს გავათამაშებ ერთ ვიდეოში. ამ cardboard-ის unboxing-ი შეგიძლიათ ნახოთ ვიდეოს ზემოთ, აი ამ ადგილას. თუ დაინტერესდებით, აუცილებლად მიიღეთ მონაწილეობა. ხოლო მეორე ნივთი, რომელსაც გავათამაშებ, არის აი ეს, როგორც იცით, ეს არის პატარა დრონი, Flureon, აი როგორც ხედავთ, Floureon H101, საკმაოდ საინტერესო დრონია. მოყვება სტანდარტული კომპლექტაცია, თავისი პროპელერები, დამტენი, სახრახნისი, რა თქმა უნდა თვითონ დრონი, აი ესე გამოიყურება ეს დრონი, აი როგორც ხედავთ, აი ესე გამოიყურება. ასევე მოყვება რა თქმა უნდა პულტი. აი აქ არის, ეს არის პულტი, როგორც ხედავთ, სტანდარტული, რომელიც ესე ტიპის დრონებს მოყვება. ეს იყო მეორე ნივთი, ხოლო მესამე ნივთი, რომელსაც გავათამაშებ ჩემ არხზე, დაახლოებით 2 ან 3000 გამომწერზე, მეგობრებო, იქნება აი ეს მიკროფონი. ეს სტუდიური მიკროფონი BM800, სრულიად ახალი. შეგვიძლია ვნახოთ, როგორ გამოიყურება ალბათ ეს ამ ნივთის ამ მიკროფონის განხილვები ბევრჯერ ნახეთ ჩემს არხზე, რომლის ბმული იქნება აი აქ. შეგიძლიათ გადახვიდეთ, ნახოთ და თუ სურვილი გაქვთ მიიღოთ მონაწილეობა ამ გათამაშებაში. რა თქმა უნდა, ხმის ბარათიც მოყვება, მიკროფონი თავისი კომპლექტაციით. ეს ყველაფერი არის სრულიად ახალი, როგორც ხედავთ, უხმარია. მოკლედ მეგობრებო, თუ კითხვები გექნებათ, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში. როგორც შეგახსენებთ, რომ ამ სამ ნივთს გავათამაშებ სამ ვიდეოდ, ანუ სამ ვიდეოს გავაკეთებ ცალ-ცალკე. ჯერ პირველ რიგში გავათამაშებ cardboards, შემდეგ რაღაც პაუზის შემდეგ გავათამაშებ დრონს, ხოლო 2 ან 3000 გამომწერზე გავათამაშებ აუცილებლად ამ სტუდიურ მიკროფონს. მოკლედ კითხვები დაწერეთ კომენტარებში, ან მომწერეთ Facebook გვერდზე, აუცილებლად იაქტიურეთ, რადგან საკმაოდ დამეთანხმებით, საკმაოდ საინტერესო ნივთები თამაშდება. გამოიწერეთ ჩვენი არხი როგორც Facebook-ზე, ასევე YouTube-ზე. არ დაგავიწყდეთ მიიღეთ მონაწილეობა აუცილებლად ამ გათამაშებებში და ყურადღებით იყავით როგორც Facebook გვერდზე, ასევე YouTube გვერდზე. აქ დავდებ ინფორმაციებს ამ გათამაშებთან დაკავშირებით. ნუ დღეისთვის სულ ეს იყო მეგობრებო, დიდი მადლობა რომ გვიყურებთ, კარგად ბრძანდებოდეთ.